Nika, ra tema aircie dres da rato? Dres aircie sa informatsio omi, romelis chventvis aris zalian relevanturi, imito ro chven faktobrivat vchovrobt sa informatsio omis epokhashi. Cer kidev Ilia Vaxenet da unda Ilia ugnishnoi. Ilia Chavchavadze ambobda rom იკვლია მოშხრიკე და შეამოწმე და მხოლოდ მაშინ დაიჯერი ავტორიტეტის აზრიო. Და ეს თუ მაშინ იყო პრობლემა საუკუნის წინ, დღეს კიდევ უფრო პრობლემაა, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ვცხოვრობთ ციფრულ ეპოქაში. Ამიტომ ჩემი თემა გადაწყვეტა ყოფილიყო საინფორმაციო ომი. Მარტივი არ არის 7 წუთში, 3 დღე შეიძლება ვერ ამოვწუროთ, მაგრამ ვეცდები რომ ნახოთ 7 წუთში რამდენს მოასრებ, რამდენად შეძლებ რომ არა მხოლოდ პრობლემა დაგვანახო არამედ რაღაც Cada ce lizgzebit și mă uitau să. Sarmata e binica, șuidiți utia, nica gurin si misa, tu sunt sau bros. Am pe misiunea lui Bate. Dro, ce ეს ადამიანები მოთამაშეები არ გეგონოთ. Მათი საქმე თქვენი შეცდომაში შეყვანა და დამკვეთისთვის არასასურველ ჯგუფებზე თუ ინდივიდებზე თავდასხმა. ესენი სწორედ ამაში გამოიმუშავებენ ფულს. Ალბათ გქონიათ შემთხვევა, როდესაც სოციალურ ქსელში რაიმე სიახლეს წააწყდით. Პოლიტიკურ თემაზე მაგალითად. Რამაც ძალიან გაგაბრაზათ და გინძოდათ კომენტარი დაგეწერათ. Მაგრამ მხოლოდ იმიტომ გადაიფიქრეთ, რომ თავი უმცირესობაში იგრძენით, რადგან კომენტარებში კოორდინირებულად, რადიკალურად განსხვავებული აზრები მასირებდა. Ან გაბედეთ, დაწერეთ კომენტარი და ტროლების თავდასხმის მსხვერპლი გახდით. Ეს არის ერთ-ერთი მეთოდი, რომელსაც პროპაგანდისტები იყენებენ იმისათვის, რომ თქვენი ხმა ჩაახშონ და გაჩუმება გაიძულონ. Ამათ საკუთარი სამყარო აქვთ შექმნილი და დაყოფილები არიან ტროლებად და ბოტებად. Ტროლი. Ეს არის პიროვნება, რომელიც სოციალურ ქსელებში საკუთარი იდენტობის მითითების გარეშე მოქმედებს. Და იგი ცდილობს, რომ სხვადასხვა ვებგვერდებზე თუ სოციალური ქსელის ჯგუფებსა და გვერდებში მომხმარებელთა ჯანსაღი დისკუსია ჩაშალოს და ხელი შეუშალოს. Იგი, როგორც წესი, ზოგჯერ უხამს, აგრესიულ კომენტარებს წერს ან არათემატურს და ამით ცდილობს მომხმარებელზე ემოციურ პროვოცირებას. Შემდეგ შედიხართ მის Facebook გვერდზე და გხვდებათ პირობითად ვინმე ნათელა დეიდა, რომელსაც როგორც წესი მოპარული ფოტო აქვს, ყავს რამდენიმე მეგობარი და კოორდინირებულად მუშაობს. Თუ ძალიან გაგიმართლად, შეიძლება თქვენი ფოტოც მოიპაროს. Რაც შეეხება ამას, ეს გახლავთ ბოტი. ბოტი არის სოციალურ ქსელში არსებული ავტომატიზირებული პროფაილი, რომელიც როგორც წესი იმართება ქსელურად. Ანუ ეს ნიშნავს, რომ ერთი ადამიანი შეიძლება მართავდეს 10, 100 ან 1000 პროფაილს. Რაც ცხადია მისთვის ართულებს ჩაერთოს დისკუსიაში და თემატური კომენტარები წეროს. Მაგრამ იგი არათემატური უშინაარსო კომენტარებით ეცდება მაქსიმალურად ჩაშალოს ჯანსაღი დისკუსია. აი ამეებით იყენებენ პროპაგანდისტები იმისათვის, რომ ადამიანების ცნობიერება და აზროვნება სოციალურ ქსელებში შეცვალოს. Და რა არის პროპაგანდა? პროპაგანდა ლათინური სიტყვაა და ქართულად ნიშნავს გავრცელებას. Პროპაგანდა ცხადია შეიძლება იყოს კარგიც და ცუდიც. Მაგალითად, ილია ჭავჭავაძემ, როდესაც წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება ჰქონდა, ესეც პროპაგანდა იყო, ოღონდ იგი სიკეთისთვის მუშაობდა. Მაგრამ დღეისობით ამ სიტყვამ როგორც წესი უარყოფითი დატვირთვა შეიძინა. Და პროპაგანდა არის უკვე ასოცირდება როგორც ადამიანებზე ზემოქმედებისა და უარყოფითი გავლენის სინონიმად. Პროპაგანდისტები საინფორმაციო ომში სამ ეტაპად მუშაობენ. Პირველი ეს გახლავთ საფრთხის შექმნა. Ანუ როდესაც რაიმე ჯგუფს თუ პიროვნებას ამოიღებენ სამიზნედ და მასზე იწყებენ სხვადასხვა ნარატივების გავრცელებას. Ამის შემდეგ არის უკვე უიმედობის დათესვა, რომ ამ საფრთხისგან ჩვენ ვერავინ ვერ დაგვიცავს, ან ჩვენი გადარჩენა ძალიან რთული იქნება. Და ამის შემდეგ უკვე იწყებენ საკუთარივე გამოგონილ საფრთხეებთან და უიმედობასთან ბრძოლას. Აი მაგალითად, ქართველობას გვართმევენ, ამისთვის ძალიან კარგი ერთ-ერთი მაგალითია. ჩვენ დროს, როგორც წესი, სოციალურ ქსელების აქტიურად იყენებენ პროპაგანდისტები ყალბი ამბების გასავრცელებლად. ყალბი ამბავი არის ისეთი ინფორმაცია, რომელიც განზრახ არის დამახინჯებული ან გაყალბებული. Და დამეთანხმებით ალბათ ძალიან რთულია
იმ ადამიანისთვის, რომელიც მთელ დღე მუშაობს, შედის სახლში დაღლილი და Facebook-ზე უნდა რაღაც ამბის გაგება, შევა და ხვდება მაგალითად, რომ ვაქცინა უშვილობას იწვევს, მისთვის ალბათ ძალიან რთულია გადაამოწმოს და მოიძიოს ინფორმაცია. Da, zustat aiam colapsit sargebloben dres propagandistevi. Amitom aris zalian mishnolovani, da amistuis ertaderti gamosavali kritikuri azrovnebis, ganvitarebis khelshetsqoba da media tsignierebis unarchoebis amagleba. Imitaro chven tskhovrobt epokhashi, rodesats gare tu shida aktorebi, magalitad chvens kveqanashi tsdiloben chvenze zemokmedebas. Chveni ganqobebis, chveni ktsevebis shetslas, rom shesabamisi sakmeebis shemdeg upro martivat chiasrulon. Da, mat act upro meti resursi, როგორც ადამიანური, ისე ფინანსური. Da, ძალიან ძნელია ამ ძნელ ძალას დაუპირისპირდება. Ხშირად ახსენებენ მედიის პასუხისგებლობას. Da, რა თქმა უნდა, მედია უნდა იყოს პასუხისგებლიანი. Იგი უნდა ამოწმებდეს სხვადასხვა ალტერნატიულ წყაროებთან ამ ყველაფერს და უნდა უფრო მეტი პასუხისგებლობით ეკიდებოდეს ამ ყველაფერს. Მაგრამ და აქვე ახსენებენ ხოლმე მაგალითად რაღაც რეგულაციების შემოღებას, რომ მედია შევზღუდოთ და ასე შემდეგ. Მაგრამ ეს არის გაუმართლებელი, იმიტომ რომ ნებისმიერი სახის რეგულირება მაგალითად ყალბი ამბების გავრცელებასთან შეიძლება ავტომატურად დაუპირისპირდეს დემოკრატიულ პროცესებს და შეიძლება რომ ჩვენ ამ იარაღის ხელისუფლების ხელში კიდევ ერთი მედიისთვის ბრძოლის იარაღი ჩავაგდოთ ხელში. Maș rarit gamosavali. Gamosavali aris media tsignieba da criticului unarchoebis amagleba, rogorc skolebshi, saganmanatlebo datsesebulebebshi da ase shemdeg. Imitom rom propaganda qoveldghiurat gvebzvis da gvebzvis qvelgan, es sheleba iqos kuchashi, magaziashi, sakhshi, storebit, Facebook-se komentarebit da ase shemdeg. Da, ert-ert gamosavlat არის ასევე ფაქტ-ჩეკერები, ეგრეთ წოდებული ადამიანები, რომლებიც მედია წიგნიერების მიმართულებით მუშაობენ და იკვლევენ ყალბამბებს. Და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რასაც აკეთებს თქვათ ეს ორგანიზაციები, ტრენინგები და ასე შემდეგ. Მაგრამ აუცილებელია, რომ თითოეულმა ადამიანმა ასევე გავაცნობიეროთ ჩვენი პასუხისგებლობა. Დღეს სხვა დროა. Დღეს მედია აღარ ქმნის დღის წესრიგს. Დღეს ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია გახდეს მოქალაქე ჟურნალისტი, გავრცელოს ნებისმიერი მასალა Facebook-ზე თუ სხვა სოციალურ ქსელში, ანუ შექმნას ამბავი. Ამიტომ არის რომ განსაკუთრებით ყურადღებით უნდა მოვეკიდოს თუ რას ვაზიარებთ. Და მაგალითად, როდესაც სოციალურ ქსელში შეგვხვდება რაიმე სახის ინფორმაცია და გონია რომ ეს შეიძლება იყოს დეზინფორმაციული ან მანიპულაციური, ჩვენ შეგვიძლია გავასაჩივროთ ძალიან მარტივად და შემდეგ Facebook-ის პარტნიორი ორგანიზაციები, რომელიც მაგალითად საქართველოსი გახლავთ მითების დეტექტორი, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს, შეამოწმებენ. Და როდესაც მკვლევარები შეამოწმებენ, მასალა იღებს შესაბამის ნიშანს, რომ ეს არის დეზინფორმაცია. Ინფორმაციული და ალგორითმი ამას ასუსტებს გავრცელებას. Მოკლედ, მედია წიგნიერება და კრიტიკული აზროვნება იმისთვის, რომ გადავრჩეთ ამ ბრძოლაში. Აი, ასეთი ხმაურიანი დასასრული ჰქონდა პრეზენტაციას, ნიკა, დიდი მადლობა. მარტივი ყოფილა ამასთან ბრძოლა. მარტივია, ხო? ესე ერთი შეხედვით მარტივია. ვნახოთ ჟიური რა სიტყვის, რამდენად მოახერხეს საკითხის სიღრმისეულად დაყენება და რამდენად საინტერესო იყო შენი გადაწყვეტი. ბატონ ლევან, თქვენი დავიწყოთ. Ну, მოგეხსენებათ, აქ სამი ამბავი გვაქვს განსახილველი, როგორ არის რა საკითხია დაყენებული, ამდენად წავია. აქ ულაპარაკოთ, უყოკმანოთ, უმწავეს საკითხი იყო. ამიტომ ეს მისი არჩევანია და ეს უფასდება როგორც ძალიან სერიოზული. შემდეგ გვაინტერესებს როგორ გაკეთდა ანალიზი. ანალიზი იყო კარგი. შეიძლებოდა უკეთესიც, მაგრამ უარესიც შეიძლებოდა. ამ აქ მე ვერაფერს და მე გამოსავალი რა არის. ხლა იმის მიხედვით ბოლოს რა ეფექტური ნაბიჯი იყო, ეფექტიანი გადადგმული და ეფექტური ერთდროულად, რა თქმა უნდა გამოსავალი არის, მაგრამ რა თქმა უნდა ამ საკითხს უფრო რთული და ძალიან სერიოზული გამოსავალი კიდე მოსაძებნია. Ჩვენ მადლობა უნდა უთხრათ, რომ სერიოზულ საკითხს გაართვა თავი. Და მე შემიძლია ვთქვა, რომ თან პირველი არის და თავისი სირთულე აქვს ამას. ასე ვთქვათ, ნიშნებს არ წერთ, მაგრამ ძალიან მაღალი შეფასება ვერა, მაგრამ კარგი შეფასება შეიძლება. კარგი შეფასება. მისია შესრულებულია ჩვენი. მისია შესრულებულია. ქალბატონო მაია, რას გეტყვით თქვენ? როგორ შეაფასოთ? რამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი? პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა, ავიცი. ცოტა რთულია მართლა. არა, ძალიან რთულია და ამას განსაკუთრებით ეხლა ვხედავთ, როდესაც ომი მიმდინარეობს უკრაინაში.
Mă visurvebdi patolevans David Ahmebi, ro sakitxe umtsuavesia da misi daqeneba zalian storia am formatshi. Analizat asetu ise mesmis rom 7 წუთში ძალიან ძნელია ყველაფერი თქვა. Magram visurvebdi ro ragats konkretuli magalitis sashualebit qopiliqo axsnili rogor sheizleba am problemastan brzola. Ai să activezi, răsăriți cu un moi trăut, nica socialuri medii, mămchmare blebiscan. Este tot ara realisturat meciune, ba Twitter am așteptat şemogdebuli newse bist, a gătuiș şepase bar, am dena ce udzliase, ce ulebri mămchmare bels romelit zalian strapat, scrollaps așteptat am axalam bebs, dar mi-stui snelia garcios. Martalia tu truili. Ase rom ragats konkretul magalitze amisi axsna ikneboda chemtis upro damajerebeli am sakitxshi. Kholo rat sheikheba kritikuli azrovnebis ganvitarebas da media azrovnebis ganvitarebas es aramkholot am sakitxshi kvcirdeba chven kveqanashi aramet kidel zalyan bevr sakitxshi da es zogadat ganatlebis donis amagleba aris is rats zalyan bevri ramisgan dagvitsavs. Didi madloba. Adlobă, Nica, mi-am gândit să interes o critică, Nica, să interes o ictebă, dar martla, concretul, magalit. Nino, Jijila, și vis, șefa se bat smovis. Tiram, telim să pliu, evzis martla, da propaganda, da am galbe bul informație, da știu ce ce hanica, gamu sau lup, surda, gui sa hauda, rat, cum au de mitor, gamu sau lup, gegerovit na pauni romara, ris, es pactia. Rat, zguit, reis, aris, zogadi, charcio, i se dat snovili, hom, rat, unda, vam ușa o ce nimic, tu izdau proactiv, ratrom, am sa kitheb și, ce tot mai înțeau, ce tot rada, mag, da, nica, soț halitrole bis. Nazili, imitorul trolloba, ragaz ne reci, unscu, ca neși agarari, suherhuli, de acolo, și parulia agarari, armia și modishol, mehom, concretul postebze, s-a absolvat, n-am duili activiste, bis, o vând, gadahtili activiste, bis, reci, nu uitit, sota este demag, da, aruci amata trollebi, că tu reci, mah, mah, și sinit, zustati se tiu trollebi, ne rogori, ce parul sa helebi, de goare, bis, demo parul foto, bis, cu șada mie nebi. Sota este fragmenti, demag, da, tu nu-ți se zlu, amas trollebi, arci cu ea, aruci, se nimic. Trollebi cu ea, nu-i așa. Adahtili, adahtili, rauci, am de nimic. Mi-a gan martavi ce e nu sunt schal, n-am duili, n-am duili trollebi, romlebi, dar are uhe, culeba, roman proces și mie, un monacil, o vad, e un enchartulebi. E fragmenti, da, magda, tot atunci și uite, tot e goda, mesmis rom și se zloe, ver ce aguete, e și gnitrast, cu ce ma colegi ma, cam și întoși juri și ea, cu ma colegi ma, meți dau uita, ma bisa, că e trida smul, e goda, în actualul e go, analizezi gagetita, da, am usat lui Charles, ce-o ți-o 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 ți-o